წინა ვიდეოში ვაფასებდით ზღვრულ სარგებლიანობას, შოკოლადისთვის და ხილისთვის, ოღონ ფასის მიხედვით. და შედეგად ვნახეთ, რომ თავიდან სასურველი არის შევიძინოთ შოკოლადი, იმიტომ რომ ზღვრული სარგებლიანობა ფასზე უფრო მეტია, ვიდრე ხილისთვის, ხო, კილოგრამი ხილი იყო თუ არ ვცდები. და რამდენჯერმე აღმოჩნდა ასე, ანუ პირველი შენაძენის შემდეგ, ანუ ერთი ცალის შეძენის შემდეგ, ისევ ზღვრული სარგებლიანობა იყო მეტი და შემდეგ უკვე გათანაბრდა და სულ ერთი იყო, რომელს შევიძენდით და პირობითად შევიძინეთ ეს, შემდეგ ეს და ასე შემდეგ. ანუ თუ გავყვებით ამ პრინციპს, დავინახავთ, რომ ყოველ ჯერზე იმის მიხედვით შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება, მაქსიმიზაცია რომ გავაკეთოთ ჩვენთვის სარგებლიანობის. თუ რომელი პროდუქტის სარგებლიანობა, ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით არის მეტი. ახლა ეს იყო შედარებით ისეთი მაგალითი, სადაც რაღაც რაოდენობებით ვართ შეზღუდული. მაგრამ საინტერესო იქნება ისეთი მაგალითის მოყვანა და რეალურად ეს განზოგადება უფრო გამოვა მაინც, სადაც შეგვიძლია ძალიან მცირე რაოდენობების შეძენა. და მიხვდებით რას გულისხმობ, ანუ ცოტა უფრო ზოგად პრინციპს შეგვიძლია დავაკვირდეთ ამის მიხედვით. ესე იგი, ავაგოთ გრაფიკი, სადაც აქეთ გქონდეს გადაზომილი marginal utility, ანუ ზღვრული სარგებლიანობა შეფარდებული ფასთან. ანუ ეს საზომი პრაქტიკულად გვეუბნება, მე რომ ვხარჯავ, თქვათ, ლარს, რამდენად დიდ სარგებლიანობას, რამდენად დიდ სარგებელს მოიტანს ეს ჩემთვის. და შემიძლია სხვადასხვა პროდუქტისთვის შევადარო, ხო, ეს ორი რაღაც. და აქეთ გადავზომოთ უბრალოდ დახარჯული ლარები. და მოდი ვთქვათ, ეს იყოს პირობითად აქ 50 და აქ იყოს 100. და აქეთ გადავზომავ 1, 2, 3, 4, 5, 6 ასე შემდეგ. ახლა მოდი წარმოვიდგინოთ ორი პროდუქტი და ამ ორი პროდუქტის გრაფიკი გქონდეს დახარჯული თანხის მიხედვით, როგორ იცვლება ზღვრული სარგებლიანობა. და ისევ ამ შემთხვევაში ეს უბრალოდ გამოვყავი იმისთვის, რომ მასშტაბის აღქმა გქონდეს, მაგრამ სინამდვილეში არ ვართ შეზღუდული, რომ აუცილებლად ლარი ან 2 ლარი უნდა დავდოთ. შეგვიძლია ძალიან მცირე რაოდენობა შევიძინოთ და ძალიან მცირე რაოდენობის ფული დავდოთ ამისთვის. და ვთქვათ, წარმოვიდგინოთ, რომ ერთ-ერთი გრაფიკი არის მაგალითად აი ასეთი, რაღაც აი ასეთი ვთქვათ, და მეორე იყოს, მოდი, დაახლოებით აი ასეთი. და ორივეს ექნება, ესე იგი, თან მოდი დავაწეროთ, რომ არ დავიბნეთ, ანუ ეს არის ესე იგი პროდუქტი A, ამიტომ გვექნება marginal utility A შეფარდებული price A-სთან, ანუ ზღვრული სარგებლიანობა 100 შეფარდებული 100 ფასთან და აქეთ გვექნება იგივე B-სთვის, ხო? ესე იგი MUB შეფარდებული P-B-სთან. ანუ ეს შეფარდება თვითონ არის ის სიდიდე, რაც გეუბნება რამდენად დიდ სარგებელს იღებ, როცა რაღაც თანხას ჩამოდიხარ. ახლა როგორც ვთქვით, შეგვიძლია ძალიან მცირე რაოდენობის შეძენა. ეს ნიშნავს, რომ შეგვიძლია შევიძინოთ აი ძლივს რომ გავარჩევთ პირობითად ამ გრაფიკზე, ეგეთი რაოდენობა, ხო? ანუ შეგვიძლია დავდოთ აი ამდენი თანხა მაგალითად მხოლოდ. და ამის გათვალისწინებით, თუ დაუკვირდებით ერთის გრაფიკს და მეორეს გრაფიკს, რა ჯობს? ანუ ჩვენი პირველი თეთრები პირობითად რომელ პროდუქტში უნდა დავხარჯოთ? ნუ თუ დაუკვირდებით გრაფიკს, აშკარად ჩანს, რომ A პროდუქტისთვის უფრო მეტი ზღვრული სარგებლიანობა მოდის ფასზე, ვიდრე B პროდუქტისთვის, ხო? ანუ პირველი რაღაც მცირე რაოდენობა აშკარად აჯობებს, რომ შევიძინოთ ამ A პროდუქტის, იმიტომ რომ მაშინ, ნუ ცოტა გამოვყოფ ახლა ამას, ანუ სიგანე რომ ჩანდეს, მაგრამ რეალურად არ არის ეს საჭირო, ანუ ალბათ ხვდებით, რომ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც ძალიან მცირე რაოდენობაზეა საუბარი. ან თვალად მათემატიკურად თუ მიუდგებით, უბრალოდ რაღაც უწყვეტ ამოცანასთან გვაქვს საქმე, ხო? ნუ კალკულუსი თუ გაქვთ გავლილი უკვე გაიგებთ მაგას, მაგრამ უბრალოდ ძალიან მცირე რაოდენობებზე არის საუბარი, ანუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. და მაშინ ამ შემთხვევაში A პროდუქტისთვის აშკარად, უпростоრად A პროდუქტზე აშკარად უკეთესი პირობები არის, ხო? შეგვიძლია ეს გავაფერადოთ, რომ აი ეს იქნება მთლიანი სარგებელი, რასაც მივიღებთ, თუ შევიძენთ ამ პირველი რამდენიმე თეთრით A პროდუქტს. იმიტომ რომ იგივე რომ გვექნა B პროდუქტზე, მაშინ მხოლოდ აი აქედან ქვემოთ წამოვიდოდა ეს სარგებელი, ხო? ანუ შედარებით მცირე ფართობთან არის ასოცირებული. ახლა თუ დაუკვირდებით ამ გრაფიკს, რაღაც დროის განმავლობაში ყოველი მომდევნო, ანუ რაღაც მცირე ნამატი რომ განვიხილოთ, ანუ ყოველი მომდევნო შენაძენი ჯერჯერობით ისევ აშკარად უმჯობესია რომ იყოს A პროდუქტის, ხო? იმიტომ რომ ნუ დაუკვირდეთ ვართ აქ, ისევ აშკარად ამ ნიშნულობებისთვის A პროდუქტის შენაძენი არის უკეთესი, იმიტომ რომ გრაფიკი არის უფრო ზემოთ.
ეხლა ცოტა უცნაური რაღაც ხდება აქ და არ უნდა დავგვაბნიოს მაგან. მაგალითად, თუ გადავწყვეტ, რომ მოდი პირველი ლარი მთლიანად დავხარჯოთ ამ A პროდუქტზე. რა მოხდება ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში მოხდება ის, რომ დაახლოებით სადღაც აქ ვართ და ესე იგი, ეს ფართობი შეესაბამება ჩვენს სარგებელს. ეხლა არ უნდა დავიბნეთ და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს ფართობი არის სიამდვილეში, რაც შეესაბამება ჩვენს მიღებულ სარგებელს. რატომ? იმიტომ რომ გრაფიკს თუ დაუკვირდებით, ჩვენ ეს ლარი რომ დავხარჯეთ, რეალურად რაც ვქენით არის რომ ეს ძალიან მცირე დანახარჯი შეესაბამება, ცოტა რომ გავამარტიოთ წარმოდგენა და ეს რომ დავყოთ რაღაც მცირე სეგმენტებად, ეს ძალიან მცირე დანახარჯი შეესაბამება ამ სარგებელს. შემდეგ მომდევნო ძალიან მცირე დანახარჯი შეესაბამება უკვე ამ სარგებელს. ხო, გრაფიკს ჩამოუყვებით. მომდევნო მცირე დანახარჯი შეესაბამება აქედან აქამდე სარგებელს და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში გვექნებოდა ზუსტად მართკუთხედი, ეს სარგებლიანობის ფართობი. თუ თვითონ გრაფიკი იქნებოდა რაღაც ასეთი, ხო? დაიცა? ხო. ასეთი რომ ყოფილიყო სარგებლიანობის მნიშვნელობა, მაგ შემთხვევაში გვექნებოდა მთლიანი მართკუთხედი, მაგრამ ნაცვლად მაგისა გვაქვს ესეთი რაღაც. ახლა შეგვიძლია გავყვეთ ამ გრაფიკს და ვთქვათ, რომ მაგალითად მეორე ლარიანი შეგვიძლია პირდაპირ მეორე ლარამდე მთელი ეს ღირებულება შეგვიძლია პირდაპირ დავახარჯოთ ამ A პროდუქტს, მაგრამ ძალიან საინტერესო მომენტამდე მივდივართ და შეიძლება თავიდან ცოტა არაინტუიტიური იყოს. შეიძლება იფიქრო, რომ სანამ არ გადავიკვეთებით ამ B პროდუქტის გრაფიკთან, მანამდე ჯობს რომ შევიძინოთ A პროდუქტი. იმიტომ რომ აშკარად უფრო ზემოთაა გრაფიკი, ხო? მაგრამ ცოტა განსხვავებული რაღაც ხდება აქ. როგორც კი მოვალთ ისეთ დონემდე, სადღაც აქ იქნება ალბათ, ხო? აქ რომ მოვალთ, რეალურად უკვე მივადგებით დაახლოებით ისეთ ვითარებას, როგორიც გქონდა აქ. შევიძინეთ პირველი შოკოლადი, შევიძინეთ მეორე შოკოლადი და უცებ მესამე შოკოლადის შეძენის საკითხი რომ დადგა, ხედავთ რომ ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით შოკოლადისთვისაც და კილოგრამი ხილისთვისაც არის თანაბარი. და რეალურად აქედან უკვე შეიძლება ერთ-ერთი შევიძინოთ, მაგრამ შემდეგ უკვე მეორე იქნება აუცილებლად უფრო სარგებლიანი და შემდეგ მეორეს შევიძენთ და შემდეგ ისევ პირველს შევიძენთ და ასე შემდეგ. თუ დაუკვირდებით ამ გრაფიკზე რაც ხდება, აქ, ესე რომ გავყვეთ, ცოტა ცუდად დამინახავს სხვათა შორის, უფრო მაღლა უნდა გამეკეთებინა ეს წერტილი აშკარად. ესე იგი, აქ სადღაც რომ მოვალთ და მოდი ფერებმა რომ არ დაგვაბნიოს ისევ ამ ფერს ვიზამ. რეალურად რაც ხდება არის რომ ეს წინა გრაფიკი, B პროდუქტის გრაფიკი იგივე დონეზეა, ხო? ეს ხაზი არაფერ შუაშია, რა უბრალოდ მინდა რომ გაჩვენოთ რომ იგივე დონეზეა. და იგივე დონეზე თუ არის, ეს ნიშნავს რომ როცა აქამდე მოვალ, როცა ამდენს დავხარჯავთ, ხო, 2 ლარი და რაღაც თქვა 25-30 თეთრი. აქედან დაწყებული უკვე თანაბარი არის ორივე პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით. და ეს რას ნიშნავს? მაგალითისთვის თუ მე გავაგრძელე და მომდევნო ძალიან მცირე რაოდენობა თანხის დავხარჯავ, თქვა 5 თეთრობით მივდივართ პირობითად, ხო? როგორც კი დავხარჯავ, თქვა კიდევ 5 თეთრს და ესე იგი, ეს ფართობიც ახლა შეესაბამება ჩემს მიღებულ ზღვრულ სარგებლიანობას. გრაფიკზე ჩამოვედი უკვე ოდნავ ქვემოთ, ახლა ვარ სადღაც აქ, მოიცა სხვა ფერი აჯობებს აქ. ესე იგი, გრაფიკზე ახლა ვარ სადღაც აქ და ახლა აშკარად ჩანს, რომ B პროდუქტის მნიშვნელობა, ამ პირველი შენაძენის მნიშვნელობა B პროდუქტის, უფრო მეტ ზღვრულ სარგებლიანობასთან არის ასოცირებული, ვიდრე A პროდუქტის, იმიტომ რომ ჩამოვწდი უკვე ამ ტოლობას, ხო? თავარი რაც ამ გრაფიკზე არის ცოტა არაინტუიტიური და რაც შეიძლება გვაბნევს არის ის, რომ რადგან მივდივართ, უცებ აღარ ვფიქრობთ, რომ ამასთან რამე წვდომა გვაქვს. მაგრამ რეალურად ეს გრაფიკი იმას ხომ არ გვიჩვენებს, რომ ეს კონკრეტული 5 თეთრი დახარჯი, ამიტომ უფლება აღარ გაქვს რომ ეს შეიძინო. ეგრე ხომ არ არის? სიამდვილეში ეს უბრალოდ გვიჩვენებს თითოეული პროდუქტისთვის რა არის ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით. და ამიტომ, როცა თანაბარ წერტილს მივაღწევთ, საკმარისია რომ ძალიან მცირე რაოდენობით ჩამოვწდეთ ამ გრაფიკს, თქვათ, გადავწყვიტეთ რომ ისევ A შევიძინოთ და თქვათ 5 თეთრობით ვყიდულობთ, ახლა უცებ ვართ ისევ ვითარებაში რომ გვირჩევნია მომდევნო 5 თეთრი, ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა ეს, მომდევნო 5 თეთრი დავხარჯოთ B პროდუქტზე. იმიტომ რომ მომდევნო 5 თეთრი რომ დავხარჯო A პროდუქტზე, მაშინ მივიღებ მხოლოდ ამდენს სარგებელს, ხო? ამ სიმაღლიდან დაშვებული იქნება რაღაც მართკუთხედივით, მთლად მართკუთხედი არა, და ამ დროს ეგ მომდევნო 5 თეთრი რომ დავხარჯო B პროდუქტზე, მეტ სარგებელს მივიღებ, ხო? უფრო მაღალი იქნება ეს რაღაც ფიგურა, რის ფართობსაც ვითვლი. შედარებით მცირედ. მაგრამ თქვათ მივიღეს გადაწყვეტილება, ესე იგი, აშკარად ახლა B პროდუქტი მაწყობს, მაგრამ ახლა ეგეც რომ შევიძინე,
ჩამოვედი ისეთ დონეზე, რომ ისევ თანაბრად არის ამ ორი პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით ჩემთვის. შესაბამისად, შემიძლია ისევ შევიძინო პირობითად A პროდუქტი, შემდეგ ისევ B პროდუქტი. ან პირიქით B პროდუქტი, შემდეგ A პროდუქტი. მნიშვნელობა არ აქვს. ანუ თანაბრად დონეზე როცა ვართ, აი აქ უკვე მონაცვლეობით გვიწევს თუ მაქსიმიზაცია გვინდა ჩვენი სარგებლის, მონაცვლეობით გვიწევს შეძენა. საინტერესო მომენტს მივაღწიეთ. ესე იგი, როცა გვაქვს ორი სხვადასხვა პროდუქტი და როცა ამ ორი პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობა განსხვავდება და თავიდან მithumetes ხო, ანუ გრაფიკს თუ შევხედავთ, რაღაც დანახარჯამდე გვაწყობს რომ ერთ-ერთი პროდუქტი შევიძინოთ. მაგრამ როგორც კი გავუთანაბრებთ ამ ორ პროდუქტს ერთმანეთს, ანუ როგორც კი საკმარის შევიძენთ ერთი პროდუქტის, ანუ იმდენს, რომ მომდევნო დანახარჯი უკვე ორივე პროდუქტთან ასოცირებული არის თანაბარ სარგებლიანობასთან, ამ შემთხვევაში მოვდივართ ასეთ საინტერესო მომენტამდე, რომ ერთი პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობა ფასის მიხედვით ტოლი არის მეორე პროდუქტის ზღვრული სარგებლიანობის ფასის მიხედვით. ესე იგი, ისევ რომ გავიმეოროთ რაც მოხდა აქ, როგორც ზემოთ იყო, როგორც შოკოლადის და ხილის მაგალითზე იყო, რაღაც დროის განმავლობაში და ანუ რეალურად დროის არასწორი ცნება აქ რაღაცა თანხისთვის, ანუ რაღაც რაოდენობა დანახარჯისთვის, უბრალოდ ჯობს რომ შევიძინოთ ერთი პროდუქტი, იმიტომ რომ აშკარად რაღაც მომენტამდე არის მეტი სარგებლიანობა ასოცირებული ამ პროდუქტის შეძენასთან. მაგრამ ამ მომენტიდან და როგორც წესი ეს მაშინაა უფრო რეალისტური, როცა საუბარი არის ისეთ პროდუქტებზე, რომლის ძალიან მცირე რაოდენობებით შეძენაც შეიძლება, ხო, მაგალითად, როცა წონით ყიდულობ რაღაცას და გრამებშიც შეგიძლია გქონდეს განსხვავება პირობითად. რაღაც მომენტიდან უკვე თანაბარი არის ზღვრული სარგებლიანობა და ამ მომენტიდან თანაბრად ანაწილებ შენს დარჩენილ თანხას ამ ორ პროდუქტზე და ამ შემთხვევაში გექნება მაქსიმალური სარგებლიანობა აქედან.